ვიმყოფებით შირაქის ქუჩაზე, ისანში, სადაც წარმოიდგენთ ამ სამსართულიან სახლს, წავიდეთ დავათვალიეროთ ინტერიერი. სახლი 450 კვადრატია, ასეთი დიდი მისაღებით მოწყობილი. გვაქვს სახლში ოთხი ლამაზი საძინებელი, საკმაოდ დიდი, ნათელი, თავისი გარნიტურით. გადავინაცვლოთ მეორე საძინებლისკენ. აქვე გეტყვით, რომ მიწის ფართობია 350 კვადრატული მეტრი. ესაა მეორე საძინებელი, ასევე ნათელი. აქვე გაჩვენებთ სველ წერტილს, რომელიც არის სართულზე, ძალიან დიდი, მოწყობილი. ეს არის მესამე საძინებელი, ნათელ ვარდისფერ ფერებში გადაწყვეტილი და დავათვალიეროთ მეოთხე საძინებელი, რომელსაც აქვს თავისი გამავალი კარი აივანზე. აივანიც არის ძალიან ლამაზი, გადაჰყურებს ეზოს. ეზოში გვაქვს აუზი და ეზოს ამშვენებს ეს ულამაზესი ყვავილები. სახლში გვაქვს მანსარდის ნაწილი, გადავინაცვლოთ მესამე სართულზე. აქ ვნახავთ საბილიარდე მაგიდა, სადაც შეგვიძლია მივიღოთ სტუმრები და გავერთოთ, ან მოვაწყოთ ეს სივრცე სურვილისამებრ. შეგვიძლია გადავინაცვლოთ პირველ სართულზე, სადაც გვაქვს სველი წერტილი, ძალიან დიდი, მოწყობილი თავისი ტექნიკით და აქვე არის სამზარეულო ნაწილი, რომელიც არის აღჭურვილი ყველა ტექნიკითა და საჭირო ნივთებით, ძალიან ფუნქციურია. გვაქვს ასეთი გამოყოფილი კუნძული და აქ გვაქვს უზარმაზარი დიდი მისაღები ბუხრით. და გაინტერესდათ? დამიკავშირდით დეტალებისთვის.